ვერ ვიჯერებ რომ ჩემს შვილებს სერ ფრედერიკი ურჩევნიათ ჩემს თავს. მხოლოდ იმიტომ რომ შოუში იღებს მონაწილეობას და იმიტომ რომ დიდია და ძლიერია და უშიშარია და კაცურია. მეც რომ შოუში მოხვდები ჩემი კასტინგის მერე, ბერნედეტი იფიქრებს რომ მეც გმირი ვარ. ო, შენი კასტინგის მერე. ჯორჯ შეხედე. მან შოუს ყველა ნაწილი ზეპირად იცის. მეკობრეებზე უფრო მეტი იცის ვიდრე თვითონ შავწვერა. მაში რატომ არ გადის კასტინგზე? ო, ჯორჯ, რატომ არ გადიხარ? მე არავინ მიმიღებს. არ ვარ სცენისთვის კარგი ტიპი. აი, პასუხიც. უკაცრავად, სერ, შოუ დასრულდა. გითხარით, შოუ დასრულდა მეთქი. დრო ახლოვდება. თავგადასავალი გელით. გაგიჭირდებათ, მაგრამ კიბორჩხალა და გეხმარებათ. ბევრჯერ დაიკარგებით. მაგრამ ბურთი გიჩვენებთ გზას. როცა ყველანაირ იმედს დაკარგავთ. დახმარება ზემოდან ვირის ფორმით მოგევლინებათ. ყურადღება, მეგობრებო. სცენას გმირებს ვუთმობთ.